David Garagis kuchaze mtskhovrebi mosakhleoba dakhmarebas itkhos. Khalaki avtosadguris gareshe tamtatsira moas reportaji ramdenime tsotshi kronikashi. Mobilizabuli samokhalako sazogadoeba adgilobrivi demokratiistvis am sakheltsodebis konferentsia gaimerta Rustavis sakrebulos khdomata darbashi. Ida ortak magaz halma bici tkoan qurat kronika scris nakhvar zemen nino kabanet zvar. Mobilizabuli samokhalakos hazogadoeba adgilobrivi demokratiistvis am sakheltsodebis konferentsia gaimerta Rustavis sakrebulos khdomata darbashi. Shekhodraze mkhareebma demokratiis ganvitarebis sakmeshi samokhalakos hazogadoebis rolis shesakhebis saobres. Dgesva ganxiluli ikna mokhalaketa monatsileobis efekturi mekhanizmebi da adgilobrivi tvitmartolobebis evropoli modelebi. Shekhodraze mokhserebit gamovidnen Rustavis meri sakartveloshi evrokavshiris delegatsia Hemzhanelis Moadgila. Samokhalako sektoris zarmomadgilebi da moțoauli ekspertebi. Proiectul adgilobrivi tvitmartolobebis erovnuli asociatsia partneri organizatsiebis adgilobrivi demokratiis saagento sakartvelos da adgilobrivi demokratiis saagentobis asociatsiis mkhardaჭერით ახორციელებს. Misi mizani adgilobrivi tvitmartolobebis reformisa da decentralizatsiis procesis mkhardaჭერა. Chiar cuarcoul n-a bicii pe care datele cum parcă le bucăm în tare, sunt dacă ușile bătă. Manu Bolo, asta a fost zgâr nu l-a bășit moștă iserom. Își este săcet trebuie că cine te asculte at cu atât dragă zgârcoul pe bucăm nu moștă ușe caiu bolik na holme. Bătșoare spetă pe riaște uli, ce se tumere bici am gheble bici. Garda am să haris procese te asculte cât genom tuit parcă le bucăm maximaluri. Mona gote an mac maximal da finanțe bici mieces. Anu câte să xadem zgârcoul n-a zilor te stocșmentul din. Adică buri câte să xadem și gard nu vada. Olazem thavari at saris. Anu trei Supravolt, tamușa bis procesia magram, etc. Nasa dau anunse, panu Rustavis municipalitetma, Eurosapčos, Kamuac, Hada, Grante, etc. poziția zeta, Rustavis municipalitetma, Ramoden Medrisienes, Grante, Moigosar, 8 milioane în Grante, Romelistilianat Mohmar de Batuit, Martul Bizganu Tareba. Prevandel Shekhodrashi, Eurokavshiris delegatsia siamounebit ighebs monatsileobas. Es aris ert-erti sakmianoba, romelsats mkhars uchert. Chveni pozitsia arom khelisupleba unda ganakhortsielos organom, romelits akhlos dgas mokhalakeebtan. Es imas nishnavs, rom mokhalakeebma unda akontrolon khelisuplebis sakmianoba. Gamomdinere khitano chvilobebi shevida amzaphus 95 mukhshi. Da, საერთო თვითმართველობების განვითარება არის საქართველოს განვითარების წინაპირობა. Რაც უფრო ძლიერი იქნება თვითმართველობები, უფრო განვითარდება ჩვენი ქვეყანა საერთო ჯამში. Ის ვერსია, ის თამამი ვერსია რეფორმის, რომელიც ჩვენი მხრიდან იყო შედავაზებული, რომელიც თავად ხელისუფლების ერთი ჯგუფის იდეასაც წარმოადგენდა, საბოლოოდ არ იქნა მხარდაჭერილი, არ იქნა გათვალისწინებული. Არის რა თქმა უნდა პოზიტიური ელემენტები, მაგალითად მერების, გამგებლების პირდაპირ წესი დარჩება ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. Tumcea meures prieu, igive finanțuri decentralizării scutchet, igive mukalaketa, monatile obișnuit să zrisit, jack idevalaris na teritoriu am venit hamamikneva na bijebi. Meschișoalis Kucha Zerustavis Galisar reabilitațios samișoab sa atzarmoibs poloperidis canmalubașit, glizmile bizdazene bizgamo. Agnișul teritoriu zemosahleu bazgada adgile baugirda. Gatil Matrobis Parglepsi, compania Asmetram de Monaco, Cedzul Milsadens, Mitriane Dahali, Samas, Hotmet Milimetriani, Polietilenis Milsadeni Cedzulis. Samișoabis Mimdinareubis procesa, compania Armomadgenebis comentareps Mimdinare Trepsișa Moktavasept. Didi Hani, gaza ketebeli, unde keteba zanie gardie? Didi Hani. Este problema. Hani, gaza keteba truba, Hani, gaza keteba, da? Sansie, ezot, lit. Rad, gaza keteba, im de nu ketebe, rad, cara gaza keteba. David Garagis, 12 numri sa corpus, შემცხოვრები მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. 60-მდე ოჯახი წლებია გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. Მოსახლეობამ დღეს ქრონიკის საინფორმაციო სამსახურს დახმარებისთვის მიმართა. ნინო ბერიძე დეტალებით. აქ აგენ ტრუბა რასგავს, გარეთ გადმოდის ეს წყალი, რასგავს, ან დაჟანგებულია თუნდები უკვე და აღარ გადის წყალი. David Garagis, მცხოვრები მოსახლეობას წლებია არასათანადო პირობებში უწევს ცხოვრება. Ქრონიკის გადამღებ ჯგუფს ადგილზე მისვლისას ასეთი სურათი დაგხვდა. Ადგილობრივები დახმარებას უკვე წლებია ითხოვენ. რაღაცა მოვიტანე სამსახურიდან, გადავაფარე.
ეს კორპუსი დავით გარაჯის ქუჩაზე მდებარე საერთო საცხოვრებელია. ტერიტორია, სადაც მოსახლეობა წლებია გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. ადგილობრივები ჩვენთან კორპუსში არსებულ პრობლემებზე საუბრობენ და შესაბამის სამსახურებს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ვარ სოციალურად დაუცველი და ხანძრის კანდიდატი ვარ. Davcere kidevac ganxadeba qvelaperi mara aranairi reagireba chven ar gvekutniso ai sadu shegvizlia kide miumartot da mogmartet tken ro vichit ro am kadrebis shemdeg sheileba upro uketes mdgomareobashi viqot miumartet zam bevjir chemokargo age mogaxzeneb ro dazerilia ganxad imas veritqian ro ar mogmarteno piradat chemosuliqo chveni majoritari mashi rots archevnebis dro iqo da titonve tavis tvalit daatvalia res qvelaperi gaotsda katsi martlas da me mikharoda ai dghemde vambob ro martla mikharoda ro metki gveshvela tkva ra me chemi khelit amoiqvane ak iqo ekha pozitsia opozitsia qveltvis kdeba archevnebis dro da chemi fekhit amoivde amoiqvane da გაგიშდა კაცი, ეს საცხოვრობთო და ამდენი წელია ჩემოკარგო, როგორ თქვენ არ ყოფილხართ, არ ყოფილა და ესე იგი არ მიიტანა გულთან ჩვენი სიტუაცია. ეს ბინის მიმდებარე ტერიტორია. ადგილზე შექმნილი სიტუაცია დაზიანებულმა საკანალიზაციო მილმა გამოიწვია, რომელიც როგორც ადგილობრივები აცხადებენ, 40 წელზე მეტია არ გამოცვლილა. მოსახლეობა მილის დაზიანების გამო არასასიამოვნო სუნზე და დაბინძურებულ გარემოზე საუბრობს. Გვეუბნებიან, რომ ეს არის დასაცვლელი მილები და მოვდევთ ქალაქს რიგით და ჯერ თქვენი რიგი არ არის და მე მაინტერესებს, აი რა, ხა ბევრჯერ იყვნენ, ერთ სამჯერ იყვნენ კანალიზატორები მოსულები, საშველი არაფერი, ხედავთ თქვენც რა სიბინძურია, რა ანტისანიტარია, ჩვენ დარდი და ჩვენი ესე არავის არ აინტერესებს, ჩვენ რა სიტუაციაში ვართ. იციან თუ არა არსებული პრობლემის შესახებ თვითმართველ ორგანოში და როგორია მათი პოზიცია. საკითხთან დაკავშირებით ბარათაშვილის სახელობის ადმინისტრაციულ ერთეულს მიუმართეთ. მუნიციპალიტეტში მერის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ პრობლემების მოგვარება მომავალ წელს მოხდება. ტერიტორიაზე პრობლემები არის კანალიზაციასთან დაკავშირებით. ზეპირად ვიცით ჩვენც, ბატონმაც, დავითმაც, საერთოდ მერიამაც იცის ეგ პრობლემები. მაგ საკანალიზაციო სისტემა დაახლოებით 5ჯერ თუ 6ჯერ კაპელოტე თბილისიდან ჩამოდის სპეციალურ მანქანა გაიწმინდა, მაგრამ არ უშველამ, ასე ვთქვათ, გაწმენდა. მთლიანად უნდა მაგას მთლიანად, ასე ვთქვათ, საკანალიზაციო სისტემის გამოცვლა და მაგი მომავალ წლის ბიუჯეტში უკვე დამტკიცებულ ბიუჯეტში არის გათვალისწინებული. როგორც ირკვევა, დავით გარაჯის 12 ა კორპუსში არსებული პრობლემების მოგვარება 2016 წლის ბიუჯეტშია გაწერილი. მანამდე სანამ რუსთავის მთავრობა აღნიშნულ კორპუსში სარეაბილიტაციო სამუშაოებს განახორციელებს, მოსახლეობას ცხოვრება ისევ მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებში მოუწევთ. Კომაკარტლის ტელეკომპანია მოსახლეობისთვის პრობლემური თემების გაშუქებას განაგრძობს. ამჯერად რუსთავის მოქალაქეებისთვის პრიორიტეტული საკითხი რუსთავში ავტოსადგურის არარსებობა აღმოჩნდა. ქრონიკის გადამღები ჯგუფი დაინტერესდა, რამდენად აქტუალურია საკითხი ქალაქი ავტოსადგურის გარეშე. თამთაცი რამოა სიუჟეტში. ნანა ხელაშვილი ავტოსადგურში მოლარედ უკვე 21 წელია მუშაობს. სტაჟიან თანამშრომელს სადგურის პირვანდელი მდგომარეობაც და ხელისუფლების დაპირებებიც კარგად ახსოვს. როგორც ხელაშვილი ჩვენთან საუბარში ყვება, ავტოსადგური ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს უკეთესის აშენების პერსპექტივით დაინგრა. უკეთესი არაშენებულა და უკვე არსებულის რეაბილიტაციაზე კი დაპირების მიუხედავად ახლანდელი ხელისუფლება არ ზრუნავს. GKS სახელზეა, მერს მიმართეთ. Da ერთი გურგენიძეს და მესამე აღარ მახსოვს ვის. ქალაქ რუსთავის თვითმმართველი ორგანო და მისი ხელმძღვანელობა მხარს დაუჭერს ყველა იმ წარმოდგენილ პროექტებს, მათ შორის თანამედროვე ავტოსადგურის აშენების პროექტს, რომლებიც მაქსიმალურად დააკმაყოფილებს ქალაქ რუსთავის მოსახლეობის სამართლიან მოთხოვნას. წერილში ნათქვამი ადგილობრივი ხელისუფლების დაპირება არ შესრულებულა. ფორმალური ავტოსადგურიდან კი, როგორც ამას ხელაშვილი უწოდებს, დღის განმავლობაში 13 რეისი სრულდება. საშუალოდ ქვეყნის დასავლეთ და აღმოსავლეთ მიმართულებით გადასაადგილებლად ავტოსადგური სარგებლობა 70-მდე ადამიანს უწევს. უამინდობა და სველი წერტილების არარსებობა სადგურში. ხელაშვილის თქმით, დისკომფორტს მასაც და მოსახლეობასაც უქმნის. იძულებული გავხდით, რომ ჩვენ ექსპლუატაციის უფროს და დირექციას დაექირავებინა ეს ჯიხური და ამ ჯიხურში ფუნქციონირებს სადგური. თუ ამას ფუნქციონირება ჰქვია, ზამთარში ყინვაში ვართ, ზაფხულში პაპანექება სიცხეში, ეს არის ლითონის კორპუსია. ხალხიც უკმაყოფილოა.
იმის გასარკვევად, რამდენად აქტუალურია საკითხი მოსახლეობაში, ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა ქალაქის ქუჩებში გამოკითხვა ჩაატარა. გამოკითხულთა მოსაზრებები ერთმანეთის იდენტურია. ქალაქში ავტოსადგურის არსებობა აუცილებელია. Aucilebelia, rad, cum am spus, mosahleo, biscada, adgile, biscada, mozrao, biscada, simșuidi, biscada, mozrao, biscada, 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 transporte. Biscada, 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 ხოდა ეს აქამდენაც უნდა ყოფილიყო გადაწყვეტილი. ქრონიკის გადამღები ჯგუფი მიმდინარე დღეებში აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ქალაქის თვითმმართველობის წარმომადგენლების პოზიციით დაინტერესდება და ინფორმაცია ექნება თუ არა ქალაქს ავტოსადგური ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება. Zarcua მეგობრობის გამზირზე გაძარცულია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია იზიმანი. Ქურდობა სავარაუდოდ გუშინ მოხდა. Როგორც ორგანიზაციის თანამშრომლები აცხადებენ, შაბათ-კვირას საფინანსო კომპანია არ მუშაობდა, დღეს დილით კი სამსახურში მისვლისას თანამშრომლებს კარები ღია დახვდათ. Როგორც ირკვევა, მძარცველებმა გარკვეული ნივთები წაიღეს, მათ შორის პერსონალური კომპიუტერები და ფოტოაპარატი. Საფინანსო ორგანიზაციის თანამშრომლებმა საპატრულო პოლიცია გამოიძახეს. Ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობდნენ. Მომხდარზე მიმდინარეობს გამოძიება. Karabi arga guixtnia, ma ovedi taqtes gaxtnia karabi, tamshomen manakha, mets ma ovedi da eset situatsia damqta sapatro politsiats masuli iqo da arvits imis meti araferi arvits ar shevsulashik. Anu rodesats ma ovidnen tamshrom dakhlobit romeli saati itneboda. 10 saatze ixneba kholme rogor tses. Savarodes sagamos da. Arvits. Anu shabatqiras visvenemt kholme da arvits rodes. Gardamnis gamgebeli Garsava Nioradze 95 წლის ასაკში საკუთარ სახლში გულის შეტევით გარდაიცვალა. Garsava Nioradze 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებში კოალიცია ქართულმა ოცნებამ გარდამნის მუნიციპალიტეტში გამგებლის პოზიციაზე წარადგინა და არჩევნებში გამარჯვების შემდეგ დღემდე გარდამნის გამგებლის თანამდებობას იკავებდა. ბანაშვილი გამართება სამშაბათსა და ოთხშაბათს 17-დან 19 საათამდე, დაკრძალვა 3 დეკემბერს 14 საათზე. მისამართი ქალაქი თბილისი, ტაბიძის ქუჩა ნომერი 111. Gardamnis მუნიციპალიტეტში პალტეტის გამგეობა საკრებულო და ასევე ქვემო ქართლის ტელეკომპანია ხმამწუხარებას გამოთქვამთ მომხდარის გამო. ახლა კი სპორტის სიახლეებს გაგაცნობთ შეჯიბრი ველოსპორტში. Მოყვარული და პროფესიონალი ველოსპორტსმენების შეჯიბრება რუსთავის ცენტრალურ პარკში გაიმართა. Სეზონის ბოლო შეჯიბრში მონაწილეობა სპორტსმენმა სამთო ველოსპორტის ერთ-ერთ სახეობა ელიმინატორში მიიღეს. სანახაობრივ შეჯიბრებაში 40-მდე რუსთაველი და თბილისელი ველო მოყვარული იყო ჩართული. გამარჯვებულებს ფასიანი პრიზები და სპეციალურად დაწესებული თასები გადაეცათ. Sezonul este dasa spus că nu există, dress training și ajubri gau marcet, samto velosport este certe sa hioba, eliminatori, ormos Adam Ianov de Darek este, e un record spicevi, se ve gogoebi. Vlas mă uzo de bro, Chairton anu actor score vaši, sporti tak auden, arax nu șom baromeli sporti i knebam, tavaria, sportul score bit score sa Adam Ianov. Rusavali Mokrive, Nicolas Begadze, Europis ახალგაზრდული ჩემპიონატის გამარჯვებული გახდა. Sportsmenma 91 kg წონით კატეგორიაში უკრაინელი მეტოქე Robert Martomi დაამარცხა და ოქროს მედალი მოიპოვა. Აღსანიშნავია, რომ 20 წლის განმავლობაში Europis ახალგაზრდულ ჩემპიონატზე საქართველოსთვის ეს პირველი გამარჯვება. Brinjaus მედლები მოიპოვეს საქართველოს ნაკრების წევრებმა, Gagik Pozoyanma და Esker Khandayevma. Პოლონეთში საქართველოს სახელით 7 მოკრივე ასპარეზობდა, მოკრივეები საქართველოში დღეს გამთენისას დაბრუნდნენ. Გულშემატკივრებთან ერთად სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრის აიპ რუსთავის სასპორტო სკოლების განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი სამსახურის თანამშრომლები და ჩოხოსნები დახვდნენ. ჩავატარე 5 ბრძოლა, 5-ვე საკმაოდ დაძაბული იყო, მაგრამ ფინალში მაინც შევხვდი ევროპის ჩემპიონს და სოფლიო ფინალის საკმაოდ დაძაბული ორ ბრძოლა იყო, მაგრამ შევძელი და სამი რაუნდი დავამარცხე და საერთოდ ჯამში რა თქმა უნდა გამოყოფილი ვარ. Ძალიან დიდი შედეგი არის ნიკოლოზმა, რაც გააკეთა. 20 წელიწადი არის საქართველოში ესეთი რამე არ გაკეთებულა, რომ ევროპის ჩემპიონი გახდარ იყოს ახალგაზრდებში და დიდებში რომელიმე სპორტსმენი. ასე რომ ეს არის მართლაც ძალიან დიდი მიღწევა ჩვენთვის და მე ულოცავ ნიკოლოს ამ წარმატებას.
Parisem sopriot klimatis tsulilebebis konferentsiastan dakavshirabit usaptkhoebis uprecedento zomebia miqebuli, ris gamoc khalakshi mobilizebulia 2800-ze meti politsieli. Parisi uke chavida shertebuli shtatebis prezidenti Barack Obama, romelmac tavis prank kolegastan ertad 13 novembers momkhdari teraktebis adgili Bataklanis sakonserto darbazi moinakhula. Klimatis tsulilebebis konferentsiastan dakavshirabit ghamit Eiffelis koshki simbolurat mtsvanet kanatda. Turketma Siriis sazgvartan chamogdebuli bombdamshenis pilotis tsxedari rusul mkhares gadastsa tvitprinavi romlis bortzec Oleg Peshkovis tsxedari iqo Ankaridan Moskovshi dges dilit gaemgzavra. Sikvtelis shemdeg Peshkovs rusetis gmiris tsodeba mianichas. Gasul qveras momkhtari incidentis gamo rusetsa da turkets choris urtiertoba mkvetrad gaoaresda. Ofitsialurma Moskovma Ankarasdan samkhedro kontraktis gatsqvetis ovizo mimoslis gaokmebisa da ekonomikuri sanktsiebis datsasebis gadatsqveteleba miigo. Parisi samartal damtsole maurazze meti adamiani daakave samartal damtsole maakciis monatsilebits ramsadeni gazit darbies. Saprangetis shinaga sakmeta ministris Bernard Kaznevis informatsiit aktivistebas samartal damtsolebs botlebi da santlebi daushines. Organizatorta tsnobit mitingshi 10000-amde adamiani monatsileobda. Politsiis monatsemebit demonstranta raodenoba 4500 araghemateboda. Parizis teraktebis shemdeg saprangetis khelisuflebam sajaro shekrebebi akrzala. Analogiuri akrzalo teraktebis shemdeg მოქმედებს ბელგიის დედაქალაქში. მიუხედავად ამისა, ბრიუსელის ქუჩებში 4000-მდე ეკოაქტივისტი გამოვიდა. Საპროტესტო აქციები გაიმართა მადრიდსა და ათენშიც. Dacă să acționăm de măsuri neliame de prognoze, chiar dacă am de unul să amintim gând mai obișnuit, să acționăm în tal teritoriile, tu imi dai tavoli a măsuri nelim. Sinoptica să bise nu bine pentru alții că brida navarau de biet, tu imi tăși tavoli zogantilieri. Magam tia raionifșii zogan carbuki, crolab dasavletitilieri care. La ce xabar ustau strigând gând mai obișnuit, că bise pentru alții tu imi cu etrat taiclabs haieris temperaturat. La ce xeba zalcas 32 graduse se tvoagamit 5 graduse qinoa tetrits varish hari 34 xolo gamit 2 gradusamde gatveba. Dmanishi tasavet dgesit 12 gamit -4 bolnishi dgesit 16 xolo gamit +1 gradusi maneoshi dgesit tasavet 16 ekneba gamit +5. Tbilisi dgesit 15 gradusamde gatveba hari gamit 3 gradusi gardamashi dgesit 17 gamit +2 la ce xeba chuas khalaks dgesit tasavet 17 gradusi se tvoagamit 2. Dresor Shabatia da tradițiilor, gadatsema Rustavi galodeba, tase rom ar gadartot, gadatsema zustat 21:00-a da 21:00-a daiqveba. Aseti iqo dghis mtavari temebi da kronika, dghis nakhvelze, studiashi Nino Kapanidze mushaobda, mshvidobian khamis ghisurot.